Tari odam meșuide. Italia și ceni gada țuruarum gada țgda, pavle da zogi ertis vab adimari, augustusis cohortis asistas, sahelad iulius gada țes. Avedit adrimat iumis homalze, romelsat azis sanapiruebze unda caevlo, da cavem xavred. Tesalonikeni aristarkos makedonelit ceuentanigo. Meore dres sidons mivadekit. Iulius ma pavles mimart, cațt mogareuba gamoicina, da neba darto megobreptan țasuligo, rata șemțeuba miego matkan. Ikidan gamgzavrebulebma, iprosisken gavcuret pirkaris gamo. Ganvlet zvak ilikiisa da pampiliis gastureb, da likias mirashi mivedit. Ikasis tauma, Aleksandriuli homaldi monaha, romelic italiisken mitsuravda, da im homaldze gadapusha. Mravali dre nela mitsuravdit, da rogorcikna gavust ordit kridons. Čuentvis arachelsa kreli karis gamo, cin vegar caviziet, da salmonis mkhridan, kret astan mitsuret. Mas rom gavcdit, mivadekit ketil navsa gudlat codebul adgils, romelsac kalaki lasia emic neboda. Raki sakmaud didi drogavida, da naosnobac gadznelda, vinaidan marhua uke gasuli iqo, avle murchia mat. Gadzno, vxedav, romes naosnoba saziano da danak argiani ikneba, aramarto tvirtisa da xomaldistvis, aramet chueni sitsotskhlistvisats. Magram asistavi, mesaj esa da xomaldis mebadrones uproendoboda, vidre pavles sitqebs. Navsad guri, მოუხერხებელი იყო გამოსაზამთრებლად. ამიტომ უმრავლესობამ იქიდან გამგზავრება ისურვა, რომ როგორმე ფინიკიამდე მიაღწიათ, და იქ გამოეზამთრათ, კრეტას ნავსადგურში, რომელიც სამხრეთ-დასავლეთისა და ჩრდილო-დასავლეთისაკენაა მიქცეული. სამხრეთის ქარმა რომ დაუბერა, იფიქრეს, საწადელს ვეძიეთო, ღუზა ასწიეს და გასცურეს კრეტას გასწურევ. Მაგრამ სულ მალე, Euroclidonat წოდებული ქარბორბალა ამოვარდა. Წარიტაცა ხომალდი და რაკი აღარ შეგვეძლო ქარის გამკლავება, დავნებდით და დაგვაქროლებდა. Ჩავუქროლეთ პატარა კუნძულს, რომელსაც კაუდა ერქვა. Როგორღაც მოვახერხეთ ნავის შენარჩუნება. Მაღლა რომ ამოათრიეს, მერე ხომალდს ბაგირები შემოარტყეს ირგვლივ. Შეშინებულებმა სირტის ზიარ გავირიყოთო, აფრა დაუშვეს და ასე გაქროლდნენ. Raki kulav zlierat dagvakroleb da karishghali, meure dghes tvirtis gadaqra davizghet. Mesame dghes ki sakutari khelit gadaqares xomaldidan aghjurviloba. Radgan mravali dghis ganmavlobashi arts mzechanda, arts varsklavebi da arts karishghali tsxreboda, gadarchenis qovilgvari imedi gadagvezura. Didi khnis uchmelobis shemdeg pavle dadga mat shoris da tkva. Katsno. Ჩემთვის რომ დაგეჯერებინათ და არ წამოსულიყავით კრეტადან, ამ ზიანსა და დანაკარგს აღარ ნახავდით. Ახლა კი გირჩევთ გამხნევდეთ, ყველანი გადარჩებით ხომალდის გარდა, რადგან წუხელ იმ ღმერთის ანგელოზი გამომეცხადა, რომელსაც მე ვეკუთვნიდა ვემსახურები და მითხრა. Ნუგეშინია პავლე, შენ კეისრის წინაშე უნდა წარსდგე, და აჰა, ღმერთმა გაჩუქა ყველა, ვინ შენთან ერთად მოცურავს ხომალდით. Ამიტომ გამხნევდით კაცნო, ვინაიდან წამს ღვთისა, რომ ისე მოხდება, როგორც მე უწყა. Რომელიმე კუნძულზე უნდა გავირიყოთ. Ადრიატიკის ზღვაში ქროლვის მე-14 ღამეს, შუა ღამისას, მიხვდნენ მეზღვაურები, რომ რომელიღაც სანაპიროს უახლოვდებოდნენ. Გაზომეს სიღრმე და 20 მხარი აღმოჩნდა. Შემდეგ კვლავ გაზომეს და 15 მხარი აღმოჩნდა. Შეეშინდათ, კლდოვან ადგილებზე არ მოხვედრილიყავით და კიჩოდან 4 ღუზა ჩააგდეს გათენების მოლოდინში. Მეზღვაურებმა ხომალდიდან გაქცევა დააპირეს და ზღვაში ნავის ჩაშვება დაიწყეს იმ საბაბით, თითქოს ხომალდის წინიდანაც უნდა ჩაეშვათ ღუზა. Მაშინ პავლემ ასისტავსა და ჯარისკაცებს უთხრა: „თუ ისინი ხომალდზე არ დარჩნენ, ვეღარ გადარჩებით.“ Მაშინ ჯარისკაცებმა საბელები გადაჭრეს და ნავი ზღვაში ჩავარდა. Სანამ გათენდებოდა, ყველას შეაგონებდა პავლე საჭმელი ეჭამათ. ეუბნებოდა: „დღეს მე-14 დღეა, რაც უჭმელნი ხართ და არაფერი გიგემიათ. ამიტომ გთხოვთ ჭამოთ,
ვინაიდან ეს თქვენივე გადასარჩენა და საჭირო, რადგან არც ერთი თქვენგანის თავიდან მეწვიც კი არ დაიკარგება. ეს რომ თქვა, აიღო პური, ყველას წინაშე მადლობა შესწირა ღმერთს, გატეხა და ჭამა დაიწყო. Машин ყველანი გამხნევდნენ და მათაც მიიღეს საკვები. Ხომალდზე სულ 276 სული ვიყავით. Დანაყრებულებმა ზღვაში ხორბლის გადაყრით დაიწყეს ხომალდის შემსუბუქება. Რომ გათენდა, სანაპირო ვერ იცნეს, მხოლოდ ერთი ყურე შენიშნეს. Სწორედ იგაირჩიეს ხომალდის შეყენება, თუ კი მოახერხებდნენ. Გადაჭრეს ხუზები და მიატოვეს ზღვაში. Ერთდროულად დახსნეს საჭის თოკები. Ქარის საწინააღმდეგოდ მცირე აფრა აუშვეს და ნაპირისკენ აიღეს გეზი. Მეჩეჩს ვეღარ მოერიდნენ და მასზე დაჭდა ხომალდი. Ცხვირი უძრავად ჩაერჭო წყალში. Კიჩოკი აბუბუქრებული ტალღებისკენ ილეწებოდა. ჯარისკაცები მზად იყვნენ პატიმრები დაეხოცათ, რომ რომელიმე არ გაეცურა და არ გაქცეულიყო. Მაგრამ მას ისთავს პავლეს გადარჩენა უნდოდა და ამიტომ არ დართო ამის ნება. Ბრძანა, ვისაც ცურვა შეეძლო, პირველი გადაშვებულიყო და ხმელეთზე გასულიყო. დანარჩენები კი ზოგი ფიცარს მოსჭიდებოდა, ზოგი ცხომალდის ნამსხვრევს, რომ როგორმე თავი გადაერჩინათ. Ამგვარად ყველამ მიაღწია ხმელეთს.